მივედი გამოძახებაზე, რამოდენიმე წუთი ველოდე და მოკლედ პადბისიატ ქალბატონი იტალიური ეზოდან გამოდის, ხელში უჭირავს ფისო. ეს კატეგორია გათიშული მაქვს, არა იმიტომ რომ ცხოველები არ მიყვარს, იმიტომ რომ ხანთმები რჩება მანქანაში ხარაგაც და სხვა მგზავს შეიძლება რეპორტი დამიწეროს, რა ძალიან აბოზრები არიან ბევრი მაგან გოში. დუდას ტელიკავაკი. ზუკნები. უკანა კარი იღება და ნუ ქალბატონი შეება ფისოთი რა და კატაზე გეხო საუბარი. ხო, ოთხ ფეხაზე. ხო და ნუ მოკლედ აუხსენი რომ ფეთ კატეგორია არა ვარ, სპეციალურად უნდა გამოიძახოს სხვა კატეგორია და ანუ გადადის მანქანიდან, შენ ამოწყდი ერთ დღესო და კატას მესვრის და მიდის. კატა გესროა? კატა მესროლა. ეს გაიზარდა ამასობაში ფისოთი ჩაჯდა და მე როგორ კატა სიმბირში ხავდა საყვანილი სადღაც. გამხდარი ნეკნები რო უჩა.